როგორც მოგეხსენება, Expo Georgia-ს ორგანიზებით ყოველწლიურად ტარდება 10-მდე საერთაშორისო გამოფენა და სასიხარულოა, რომ ინტერესი ამ გამოფენების მიმართ ყოველწლიურად მატულობს. ეს გამოფენაც არ არის ამხრივ გამონაკლისი და დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველა მონაწილეს ნდობისთვის, ინტერესისთვის და წარმატებები უსურვო მათ. დიდი მადლობა ჩვენს ტრადიციულ მხარდამჭერს, საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროს, მინისტრის მოადგილეს ბატონ გიორგი ხანიშვილს. დიდი მადლობა ბელორუსიის საელჩოს საქართველოში, ასევე იტალიის საელჩოს, პოლონეთის საელჩოს და ყველა ჩვენს პარტნიორს. და ბოლოს დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ჩვენი გუნდის წევრებს, Expo Georgia-ს თანამშრომლებს, რომელთა შრომის შედეგია, ერთწლიანი მუშაობის შედეგია ის, რომ ჩვენ ასეთი პროექტის განხორციელების შესაძლებლობა მოგვეცა ეს ჩვენს გალაში. მივე სალამები უპირველეს ყოვლისა Expo Georgia-ს ძალზე შრომისმოყვარე კოლექტივს, რომელმაც დააორგანიზა ეს ჩვენიერი გამოფენა. მინდა მივე სალმო იტალიის, ბელორუსიის, პოლონეთის ელჩებს და საელჩოს წარმომადგენლებს, რომლებმაც აქტიური მხარდაჭერა მიკეთდება ეს გამოფენა. მინდა მივე სალმო თითოეულ წარმომადგენელს იმ ბიზნეს სექტორის, რომელმაც წარმოადგინა თავისი პროდუქცია და ასევე ადამიანებს, რომლებიც მოვიდნენ რათა დაათვალიერონ და შემდგომ ცხოვრებაში დანერგონ აქ წარმოადგენილი ექსპონატები. ბუნებრივია მივე სალმები ჩემს კოლეგას ბატონ რეზვას, სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილეს და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ყველა წარმომადგენელს, რომელიც სრული ჩართულობით არიან ყოველთვის ამ მრავალი წლის მანძილზე, როცა ეს გამოფენა ტარდება. მინდა აღვნიშნო, რომ საქართველოს სოფლის მეურნეობისთვის, საქართველოს ეკონომიკისთვის ძალზე მნიშვნელოვანია მსგავსი გამოფენები, რომლებიც ჩვენს მეწარმეებს აცნობენ მსოფლიო მიღწევებს და ამავე დროს უშუალო კონტაქტებს ამყარებენ მომწოდებლებთან. ვინც თვალყურს ადევნებს საქართველოს სოფლის მეურნეობის განვითარებას, ნახავს, რომ პრემიერ-მინისტრის მთავრობის უშუალო მხარდაჭერით ბოლო 5 წლის მანძილზე 2,900,000,000 მეტი ინვესტირება მოხდა საქართველოს სოფლის მეურნეობაში. საქართველოს სოფლის მეურნეობა ყოველწლიურად აუმჯობესებს წარმოებული პროდუქციის მაჩვენებლებს, ყოველწლიურად მცირდება იმპორტზე დამოკიდებულება და ის იმ პირობებში, როდესაც ასევე ყოველწლიურად მატულობს ტურისტთა რაოდენობა, რომელიც მიმდინარე წელს ალბათ 7 მილიონს გადააჭარბებს. მიუხედავად შთამბეჭდავი ინვესტიციებისა, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ძალიან ცირია. ჩვენ გვჭირდება ინვესტიციების მოზიდვა, ტექნოლოგიების მოზიდვა იმ ახალი ცოდნის, რომელიც მსოფლიოს და ჩვენს მეგობარ ქვეყნებშია დაგროვილი. ვფიქრობ, დღევანდელი ხელს შეუწყობს მრავალ ორმხრივ, მრავალ ქვეყნებს და საქართველო მიიღებს ამ გამოფენიდან ძალიან კარგ განათლებას და იმ ტექნოლოგიებს, რომელიც ასე საჭიროა ჩვენი სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის. ჩვენს ქვეყანას აქვს ძალიან მიმზიდველი და საინტერესო საინციო გარემო, გვაქვს ძალიან კარგი პერსპექტივა მაქსიმალურად შევამწყდე დამოკიდებულება და გავზარდოთ საქართველოდან ექსპორტი და ვფიქრობ, რომ დღევანდელი გამოფენა მნიშვნელოვანი იქნება არა მარტო ქართული მეწარმეებისთვის, არამედ თვითონ გამოფენაზე პროდუქციის წარმოდგენებისთვის, რომლებიც ასევე ხედავენ საქართველოს მომავალ პერსპექტივას. კიდევ ერთხელ გილოცავ და წარმატებულ გამოფენას გისურვებ. Это позволит им найти
лице белорусских предприятий надежных поставщиков продукции. В Грузии мы знаем, что популярность нашей продукции очень высокая среди населения Тбилиси. Надеемся, что и в других городах Грузии тоже появятся магазины белорусских товаров. И будем очень рады, если во время выставки, которая сегодня и завтра, и послезавтра продлится, как можно большее количество грузинских компаний, грузинских бизнесменов познакомятся с нашими предприятиями. Рассчитываем, что может некоторые уже даже и подпишут контракты, договорятся о новых встречах уже в Беларуси. Ну и, конечно, самое главное для нас, чтобы те люди, которые будут на выставку, даже не с целью бизнеса, а просто ознакомятся с нашей продукцией, полюбят, еще лучше узнают Беларусь и ту продукцию, которую мы празднуем. Спасибо за внимание. Я являюсь заместителем генерального директора прекраснейшей птицефабрики в Беларуси, Витебская бройлерная птицефабрика. Мы впервые находимся в Грузии. Уже ознакомились предварительно с вашим рынком до того, чтобы приехать. Приняли представителей Министерства сельского хозяйства для того, чтобы они оценили наше предприятие. Нам очень приятно присутствовать здесь, в Тбилиси. Мы посетили ваши магазины, ознакомились, какая продукция есть у вас, что именно востребовано на вашем рынке. Конечно, расстояние есть кое-какое препятствие. Хотелось бы поставлять натуральный продукт для того, чтобы та природа и та, которая у вас есть, еще добавила вам экологически чистый продукт. Здесь мы представляем Оршанский мясоконсервный комбинат, одно из старейших предприятий Беларуси. Мы на протяжении уже более 80 лет выпускаем мясные консервы. Также почти 40 лет уже в Беларуси производим детское питание в алюминиевой баночке. И с 2014 года у нас открылся новый, как бы, отдельный завод детского питания. Мы также выпускаем детское питание в стеклянной баночке. Это мясное, мясо-овощное детское питание. Исполняющий обязанности начальника отдела маркетинга «Красный пищевик». Сегодня мы здесь присутствуем у вас в Грузии на выставке «Продовольственные товары Грузии». И хотим очень рады представлять свою продукцию, кондитерские изделия из Беларуси, которые не только полезны, но и очень вкусные. Это различные торговые марки, а также сувенирные наборы. И уже мы готовы представить продукцию к Новому году. В Грузии мы представляем свою продукцию уже не впервые, и наша продукция присутствует в ваших магазинах. Это города Батуми и города Тбилиси. Фабрика «Спартак» – крупнейший производитель кондитерских изделий в Республике Беларусь. В первую очередь хотелось бы поблагодарить грузинскую сторону за гостеприимство, которое они приняли, предоставили нам участие в выставке. Данная выставка, естественно, мы хотим на этой выставке представить в первую очередь продукцию нашей кондитерской фабрики «Спартак» и рассказать немножко о себе. Фабрике «Спартак» больше 90 лет. На сегодняшний день мы представляем все группы товара кондитерских изделий. Мы производим и конфетно-шоколадную группу, и шоколад, и печенье, и вафли, карамель и коробочный ассортимент. Меня зовут Евгений. Я представляю компанию ISS. Это торговая марка помидора «Украина». Вот, мы являемся производителями томатная паста, томатные кетчупы, горчица, аджика, продукция в сашетах, одноразовая упаковка. Делаем очень вкусные продукты питания, которые хотели бы продавать еще и в такой прекрасной стране, как Грузия. Tadeba Molige Gamopena, Tbilisi, Sadats Ikrepebian, Permerebi, Importerebi, Armoeblebi, Sadasagro Produktebis, Chenkwekanash.
და ძალიან ბევრი არის სტუმრები, ვინც თავაზობს ჩვენ ფერმერებს თავისი პროდუქტები. Ну, это один накли, как არის ის, რომ მათო ერთხელ წელიწადში ტარდება ეს გამოფენა. ჩემი აზრით, ეს უნდა იყოს 2-ჯერ, 3-ჯერ, 4-ჯერ და საერთოდ ჯობია, რომ თვეში ერთხელ იყოს ეგეთი შეხვედრები, იმიტომ რომ ეს არის ძალიან კარგი სივრცე, სადაც ხდება აგროპროდუქტების მწარმოებლები და აქ მიდის ამ აზრების ცვლა და ვეძებთ ყველაზე კარგი გამოსავლები, რასაც შეიძლება იყოს ამ დროს. ანუ მიდის მუშაობა ტექნოლოგიებზე, მიდგომებზე და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი არის ორიენტირებული მაღალხარისხოვან შედეგზე. გამარჯობათ, მე ვარ დავით კაზაროვი, წარმოადგენ კომპანია Biotex, ვარ დირექტორის მოადგილე. ჩვენი კომპანია 26 წელს მეტი უკვე არსებობს ჩვენ ბაზარზე და აწარმოებს სოფლის მეურნეობაში გამოსაყენებელ სხვადასხვა საშუალებებს. დაახლოებით 500 მეტ პრეპარატს ვაწარმოებთ, რომელიც მოიხმარება როგორც ადგილობრივ ბაზარზე, ასევე გადის ექსპორტზე. ექსპორტი ამ ეტაპზე გვაქვს ყაზახეთში, თურქმენეთში, აზერბაიჯანში, სომხეთში, უკრაინაში და სხვა აზიის და ევროპის ქვეყნებში. კომპანია მე დაიწყო ასეთ აქტიულობები ბაზარზე და ჩვენ სულ რაღაც მეორე თვეა ჯერჯერობით რაც დაიწყეთ ფუნქციონირება. ეს ჩვენთვის პირველი საჯარო გამოჩენა არის. ჩვენ თავაზობთ ფერმერებს სასოფლო-სამეურნეო გამოფენაზე მოსულებს და ყველა დაინტერესებულ პირს ჩვენ პროდუქციას. თქვენ ნახეთ დღის მანძილზე რამხელა დაინტერესება აქვს, რამდენი ხალხი მოდის, რამდენი გვეკითხება. ყველა პრაქტიკულად უკვე გვიცნობს, ყველასთვის დიდ ინტერესს წარმოადგენს ის პროდუქცია, რაც შემოგვაქვს და ეხლა მე მოკლედ აგიხსნით ის, რასაც მაგალითად ჩვენ დღესდღეობით გვთავაზობ და ის, რა ჩვენ ბრენდს წარმოადგენთ. Ну, Valente უკვე ყველა მიცის და ეს კონსტრუქციული გადაწყვეტილებები არის და ეს არის საუკეთესო, ფანტასტიკური ხარისხი არის და საუკეთესო შედეგი, ვისაც უნდა მიიღოს, რომ ბაღი გააშენოს, უნდა გააკეთოს კონსტრუქციით. წვეთოვანი ჩვენ გვაქვს სოფლიო გიგანტი კომპანიის რეულისის წარმომადგენლობა, რომელიც 15 ქარხანას უწყობს სოფლიოში და ერთ-ერთი ლიდერია ტექნოლოგიებში და რაოდენობაში და ხარისხში. მას პრაქტიკულად კონკურენტი თითქმის არ აყავს და ჩვენ თავაზობთ ასევე ჩვენს დაინტერესებულ ფერმერებს, ვისაც უნდა წვეთოვანი გააკეთოს, რომ პროექტირება იქნება ისრაელში ამ კონკრეტული პროექტის გაშენება, რაც მას დაჭერდება კულტურების მიხედვით, დააპროექტებენ და ყველა დეტალი. ეს იქნება წვეთოვანი მილი, ფილტრი, თუ ყველა სხვა აგრეგატი, ყველაფერი ჩამოა ისრაელიდან. ფასით ახლა ყველას რა შეეშინდეს, ფასი ბაზარზე თითქმის იდენტური არის და ჩვენ კონკურენტული ფასები გვაქვს და ამ ფასებთან მიმართებაში ყველანი კმაყოფილები დარჩებით პროექტებს ნახავთ. ენერგიები ჩვენ გვაქვს საუკეთესო ენერგიები ევროპაში, რაც კი არის სანზი, ბატისტინი, ტალიანი, ჰოლანდიელი, ფლორენი, ყველაზე საუკეთესო ენერგიების ჩამოტანა შეგვიძლია. ჩვენ გვაქვს ექსკლუზიური ფასები და ყველა შეგიძლიათ სადოთ ცალ-ცალკე დაკავშირება. ჩვენ მათი პარტნიორები ვართ საქართველოში. ჩვენ გვაქვს დილერის ფასები, ჩვენაი ხარის და გარანტირებულ ტრანსპორტირებას, ჩამოტანას და მომსახურებას. მე მაინც გირჩევდით, რომ არცადოთ ამ რისთან დაკავშირებით წასვლა. ჩვენ ამას ყველაფერს ჩვენ თვითონ გაგიკეთებთ. ჩვენ უამრავი სხვა პროდუქცია გვაქვს წარმოდგენილი ახლა გამოფენაზე და აი ფანტასტიკური ხარისხი გვაქვს სასუქებთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენ დავამყარეთ კონტაქტი კომპანია ლეასთან. ეს არის იტალიური სასუქების ერთ-ერთი საუკეთესო წარმოებელი. მას აქვს ექსკლუზიური ხაზები ბევრ პროდუქტზე და ისეთი პროდუქტი აქვს მაგალითად, როგორც არის ევოლი. თუ ვინმეს მსხლის ბაღი აქვს განსაკუთრებით და ხეხილის ბაღი აქვს, მის გარეშე პრაქტიკულად ხარისხიანი მოსავლის მიღება შეუძლებელია. ეს გარანტირებულად მოგცემს საშუალებას მაღალი ხარისხის პროდუქტი მიიღოთ. ანალოგიურია ბიოწარმოებებისათვის, სპეციალური ხაზები, სასუქების, მათი ყვებავები. მოკლედ, ლეა არის ფანტასტიკური ხარისხი. თუ გნებავთ, რომ მაღალი ხარისხის ხილი მოიყვანოთ და ბოსტნეული მოიყვანოთ, სადეთ ლეა,
და თქვენ ახავთ რომ მსგავსი ბაზარზე პრაქტიკულად შეიძლება ვერც მოიცნოთ. ჩვენ გვაქვს საუკეთესო იტალიური წარმოების პროდუქტები, როგორც არის შემაფრქვეველი, სარეველებისგან გამწმენდი, ეს არის საე და სალფი. Ну, როგორ გითხრათ, ეხლა მაგის წარმოებელი ბევრი არის სოფლიოში. იტალიაში ძალიან ბევრია, მაგრამ მე გეტყვით, რომ ეს არის საუკეთესო. იტალია არის ხეხილში საუკეთესო სოფლიოში და საე და სალფი იტალიაში არიან საუკეთესოები. მათი შემაფრქვევლის ხარესხი, არ ვიცი, შეგიძლიათ ვიდეოებზე, YouTube-ზე ყველგან ნახოთ, ადგილზე ჩვენთან მობრძანდეთ, ჩვენ უახლოეს ხანში ჩამოვიტანთ აქ ადგილზე გაჩვენებ. ამ ჭალს და ამ ნიესლს, რასაც ვთქვათ საე ქმნის, ნუ არ ვიცი, უნდა ნახო და შეადარო. ჯობზერჯობნი არ დაილევა, მაგრამ ჩვენ ვიზახთ, რომ ეს საუკეთესო არის. პლუს ჩვენი აგრეგატები, ჩვენი ოფისის დანიშნულება რა არის, რომ ჩვენ გეხმარებით პარალელურად ამ აგრეგატების, ასე ვთქვათ, გაიაფებაში, რაც გულისხმობს იმ თემაში, რომ 1000 დახმარება არის, სახელმწიფო ბევრ დახმარებას მიიღება ფერმერებს. აგრეგატებით ჩვენ შეგვიძლია 40%-ით გაგიაფოთ გრანტის საშუალებით და პრაქტიკულად კონკურენტული გახადო იმ დაბალი, ასე ვთქვათ, ხარესხის და საერთო ხარესხის მესამე ქვეყნებიდან შემოტანილი აგრეგატების, რომელსაც ფერმერი რატომღაც იაფად ყიდულობს და შემდგომ მისი ექსპლუატაცია უფრო ძვირი უჯდება, ამ გრანტით ჩვენ საუკეთესო ხარესხის იტალიურ აგროტექნიკას გაგიიაფებთ და თქვენ მიიღებთ აგროტექნიკას ძალიან კონკურენტულ ფასად. მე ყველას მოგიწოდებთ, აი ეს სიკეთეები, რაც სახელმწიფო დღესდღეობით სოფლის მეურნეობაში ფერმერებს და ყველა დაინტერესებულს ეხმარება, რომ ფული ჩადოს სოფლის მეურნეობაში, ყველას მოგიწოდებთ, მობრძანდეთ ჩვენთან ოფისში, მიიღებთ კვალიფიციურ კონსულტაციას და ყველა, ასე ვთქვათ, ჩვენ პროდუქტთან დაკავშირებით მის კონკურენტულ უპირატესობებზე და საბოლოო ჯამში კომერციული ბაღების გაშენებაზე ჩვენ გთავაზობთ როგორც ტექნიკურ მხარდაჭერას, ისე საკონსულტაციო. მოკლედ, ჩვენი ოფისის მთავარი დანიშნულება არის, რომ ყველა დაინტერესებულ ფერმერს მაქსიმალურად დავეხმაროთ და მივცეთ სოფლიოს მოწინავე ტექნიკები და ტექნოლოგიები. მე ვარ ნიკა ჭყიპიშვილი, წარმოადგენ კომპანია Bubblestex. ჩვენი კომპანია საქართველოს ბაზარზე აკეთებს ჰიდროფონიკური და ზოგადად სათქურების ავტომატიზაციას. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს კომერციული მომხმარებლებისთვის სათქურები, ასევე უკვე გავდივართ სამომხმარებლო ბაზარზე და გვაქვს წარმოდგენილი სახლის ეგრეთ წოდებული სეტაპი, სადაც ნებისმიერ მომხმარებელს შეუძლია სამზარეულოში დაიდგეს და მოიყვანოს სასურველი კულტურა. მეთოდს ვიყენებთ ჰიდროფონიკას, რაც შეეხება ავტომატიზაციას, ყველა ნებისმიერი პარამეტრი, რაც სცენარისთვის არის აუცილებელი, ავტომატურად კონტროლდება და შესაბამისად მომხმარებლისთვის ეს არის ძალიან ადვილი და სახალისო პროცესი, რომ მოიყვანოს სასურველი მცენარე. რაც შეეხება მცენარის კვებით ღირებულებას, არის ძალიან მაღალი, არ არის დაბინძურებული პესტიციდებით და მძიმე მეტალებით. საქართველოში ნელა ჩდება ჯამრთელ და ხარისხიან პროდუქტზე უფრო მეტი მოთხოვნა და შესაბამისად ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ, რომ მომხმარებლის ინტერესები გავითვალისწინოთ და შევქმნას სწორედ ესეთი პროდუქტი. გამონდელი გამოფენა, რომელიც ეძღვნება სოფლის მეურნეობის გადამამუშავებელი კვების და შესაფერი ტექნოლოგიების მეჩვენე და საერთაშორისო გამოფენაა, ფაქტობრივად საშუალებას აძლევს როგორც ქართველ, ისე უცხოელ დაინტერესებულ პიროვნებებს ერთის მხრივ წარმოადგინონ საექსპორტო პოტენციალი და წარმოადგინონ ის მოწყობილება, დანადგარები, ამზა პროდუქცია, ხოლო მეორეს მხრივ ქართველმა მომხმარებელმა შეიძინოს. დღევანდელ გამოფენაზე ძალიან ფართოდ არის წარმოდგენილი ბელორუსის შესაძლებლობები. ჩვენ გვაქვს საშუალება ნახოთ როგორც სასხლო სამეურნეო ტექნიკა, რაც ტრადიციულია ქართული ბაზრისთვის და მიჩვეულია ქართული ფერმერი და დარწმუნებულია მის საიმედოობაში, ისევე ნახოთ ის პროდუქციის სახეობები, რომელსაც დღეს პირველად თავაზობს ქართული მომხმარებელი ბელორუსი მწარმოებელი. ეს იქნება მეფრინველეობის მიმართულებით, გადამამუშავებელი მიმართულება თუ ტკბილეული, და ფიქრობ, რომ მსგავსი ღონისძიებები ხელშეუწყობს როგორც ქართულ, ისე ბელორუსის ბიზნესის განვითარებას, იმ მეგობრულ ურთიერთობების გაღრმავებას, რომელიც მჭიდროდ არის ჩამოყალიბებული, იმ სავაჭრო პარტნიორობის კიდევ უფრო გაზრდას, რომელიც მრავალი მილიონიანი ციფრით გამოისახება. და დღევანდელი, ასე ვთქვათ, შეხვედრა ჩვენს
ველორის პარტნიორებთან ხასიათდება სწორედ იმ ურთიერთ მეგობრული ატმოსფეროთი, რომელსაც ასევე წლების მანძილზე განიცდით. ჩვენმა მაყურებელმა იცის, რომ სულ ცოტა ხნის წინ საქართველოს სტუმრობდა ბელორუსიის ვიცე-პრემიერი, რომელიც შეხვდა ჩვენს სამთავრობო სტრუქტურებს და ძალიან სერიოზულ და დიდ საპერსპექტივო მომავლებზე ვისაუბრეთ. ასევე დღევანდელ საქართველოს პარლამენტის დელეგაცია არის ბელორუსიაში და ძალიან მნიშვნელოვანი დღეა დღევანდელ დღე, როგორც ბელორუსი, ისე ქართველი კოლეგებისათვის. ფიქრობ, ამ სფეროთი დაინტერესებული ქართველი ფერმერი ან მომხმარებელი ძალზე ბევრ საინტერესო სიტუაციას დღევანდელ გამოფენას.